საქმეზე ხარ მოსული, ამ საქმეში შეიძლება მე არაფერ შუაში ვარ და მე შორი. მე არ ფოჩეპინადოს, მე არ ვარ უკვე. არ მაინტერესებს, მაო, მე რატომ შენ პირადად ხომით ხარი? ხომით ხარი და გეუნები ეხლა წაშერმეზე. ანუ საკო, რა კანოს, აი მაგ კანოს აკო ჩემ. რა კანოს ვარ? რა კანოს აკო? ანუ ჩემ მოქალაქე უფლებებს გიზღუდა. რომელ უფლებას გიზღუდა? რომელ უფლებას და აი ხლავე გეტყვი რომელს, რომელიც ერთი ადამიანისადმი მეორეზე წარმოქმნის უფლება დარღვევას, თუმდაც გადაგებით, თუმდაც შეურაცხყოფის მიყენებით, თუმდაც ფარული ჩანაწერით. და რას ვარ? კანონს მე არ ვარ, რო კანონს არ. შენ ხარ კანონ დარღვევი ამ შემთხვევაში მე რომ ვიყავ. კანონ რომ დავეს. რომელ კანონს არ ხო საქართველოს კანონმდებლობაში საქართველოს. არა, რომ მე ერთი კანონი გადასახელო 173 წელსაა. კანონს თუ ვარ, რომ ვიცი რა კანონს ვარ. ჩემი უფლებები იყვება ამ შემთხვევაში. ის უფლებები რო ჩემი ჩემი ნების garaშე მიიღეთ კამერი. აი უფლება რა იგე ადამიანის უფლება ფარული შეიძლება რა ირაკა დაშავდა უნდა ვინ არ უნდა ვიყო ეგრე არ ხდება შეეუნები უნდა წაშალომეთ კიდე წაშალო უნდა და წავშალო არა არა და გადაშმევინებე ხო შენ გინდა დაშალე აუცილებლად წაშალე ჩემი უფლება მე აწავში რატო არ წავ? აი არ მე წავში და სამი ვე თქვენი არ ვიცი და არ გაგუბნება რომ ფარულად გადაიღო რაღაცები ჩვენი საუბარი. მომიხარ და ესე იღე. და წესია ვერ მომიგე რა. ებათო მე თო არ მაქვს შეგილები გან. მე არავითარ თანოს არ ვარ. რო შეგილა მიმითითო დაგელაპარაკეთ წყალ რა კანონს არ გუშალე ხო? ჩემი უფლებები, ჩემი ნებართვის garaში გადამიგემეთ გეუბნები ახლა ხო? ფარულად არაფერს არ ვიღებ ხო? ფარო და ამას მე არსად არ გამოვიყენებ. არა, ვერ და მე შემილია, აი ესე დავყე და გადავიღო. ნებისმიერ რაღაცა. მე არ შემიძლია. შენ როცა სასამთლოსაც დაგმატიჟებ, მე ძმაო, მოდი და იღე რამდენი ხარ, მაგრამ როცა საქმეზე მოდიხარ, არ უნდა გადავიღო. ასეგებია. რუსულ ქართულ შეგიძლიათ დაარეკოთ პოლიციაში, განაცხადოთ დაღნიშნული სამართალდაბო ჩემი ხრიდან. ებაცანო, მე პოლიცია მოიწეს რეაგირება. საჯარო მოხელე ხარ და არასწორად იქნებ. ებაცანო. ძალიან კარგად იცი ეგეთო არასწორად იქნებ და წაშალე ის ვიდეო იბადო შეგილეთ მიმართოთ სამართალდამცავ ორგანოებს განაცხადოთ ჩემი სამართალდამცავ რა შემდგომ მომარეობს მე აუცილებლად პასუხს ვაგებ ყველა სამართალდამცავ არა შენ აღწევა მე მოურჩენ ანთელაზე ვარ არა ვერ მორჩები სანამ მაგვიდეოს არ წაშლი რა სადაც მე ვარ გადაგებული ან ამოჭერს ძო მე მორჩით მე რას მორჩი ძმაო გეუნები წამშალე მე მე გეუნები გავჭია მორჩი მაგრამ აბსოლუტურად ეგ იქ არ მოვა ეს თვითონ ეგ იქ არის მე გავი მე ჩემი ვიდეო უნდა წაშალო რა ხდება ჩემი ვიდეო უნდა წაშალო. რაც შეგვიძლია. აი შე მე რო დამიდე, აი უნდა წაშა. ერთი წამით რა ეხლა? არის რა? დამიდე. რა ხდება? პირავლება იქცევა აგრესიულად, პოლიციას დაუძახე რა. არავინ არ იქცევა აგრესიულად. წაშალო ძმაო, გიქცევა. პოლიციას დაუძახე რა. დაუძახე, ვისაც გინდა ახავარ ძმაო, მოდი და წერე. რატომ იგებ? ისთვის მიგებ. დაკპატიჟე რა. მოხოდი საქმეზე. მე გითხარ შეთა ვატარებს აღარ ვაპირებ, მე აგრესიულად ნუ იქცევი ჩემ მიმართ აგრესიას ნუ იქცევი. მე თუ კანონი დავარგე არის აგი სამართალდამცავი ორგანოები შეგიძლია განაცხადო. მე ვაგებ საბილი ეს ცხოვრება? იქ ცხოვრება როგორც არის მოწყობილი. დავარქვე კანონს და მე მირბინეთ გარშემო თუ როგორ არის. მე გინმარტავ რომ მე მორჩი შენ საუბარს და ჩემ საადები აგრესიას ნუ გამოიჩენ. აგრესიას გამოიჩენ არის სამართალდამცავი ორგანოები და ამას არავინ არაფერი ასაგებია. აიგოს რა. ი ბატონო გენეცვალე უზრდელობას თავი განებენ. აგრესიას შენ აგრესიას შეიო ხომ მითხარი ძმაო? ეს იყო ჩვენი მოლაპარაკება. შენ გადმოხედი აგრესიას. მე აგრესიას არ შლი მაგ ვიდეოს და იმით
ხოლო გეუბნები აგრესიულად არავისთან აღარ საუბრობ. ოკალი დაგაშლელებები. ნორმალურად ვისაუბრებ. იბათო. შეიძლება თანამდებობა გამიქვით. საჯარო მოხელებ ზანდებით. მე ამ შემთხვევაში ვარ ჟურნალისტი. დი, გასასია. სასია მომნო, ჩემთვის არ ვიცი ხო ზალინტი. ფერა რა იქს საჯარო მოხელებ ვარ. ანუ გავიგე და ფერა აგნე. ჯერ პროსტი მაინტერესებს ვინ ზანდა. მე ვარ ირაკლი ჯუველი დაცული ტერიტორიების სააგენტოს იურისტი. ანუ გადაღებაზე ვიყვი ჟურნალისტი ვარ და მეც მომწონდა რაღაც გამოსვლა მასში. როდესაც თქვენ მოდიხართ და ანუ იღებთ ნებაყვის გარეშე ეს უკვე არის ჩემი პირადი ასე ვთქვათ კონფიდენციალურ სფეროს დარგო. მე არ ვიცი თქვენამ ვიდეოს რა კონტექსტით და რა მიზნებით გამოიწვიეთ და ამიტომაც როდესაც მოდიხართ და მithumetas ბანაკში და იღებთ რაღაცას ხო ჩვენ და კითხოთ შეიძლება თუ არა გასაგებია და ეს აბსოლუტურად რომ მოვედი ანუ ეს და რა მისით მოხვედით მაინტერესებს მე მოყევი რეინჯერებს ვარ დაცული ტერიტორიის სააგენტო ესენი არის ხება მოსილი პირები ხან არ გზანდებო ერთი წუთი გამოსილი დაავთავრსაობა მოყევი უფლება მოსილ პირებს უბრალოდ მოხდა სამართალ დარღვევა და უნდა გამოწერენ ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ოქმი. მე ვარ იურისტი და მითხა გამეკონტროლებია როგორ. იურისტი ხართ, მე არ იცით რა შეიძლება ფარმაკოლოგია. მე ვიცი, ყველაფერი ვიცი რანდომ თუ. იცით აშალე მე. მე წავშლი არ წავშლი ჩემი საქმე. აიღე და დაშალე. არა, ავიღე და წავშალე. ხო ახლა ჩიში გვიგო რამეს დავარ. იურისტი ხარ და არ იცით რა. მე რამეს დავარ. შეგიძლიათ განაცხადოთ სამართალ დარღვევა. რა არის ეს? საჯარო მოხელე ეს ლაპარაკობს სიცხვილია. თქვენ თვითონ დვე თქვენს ასე ვთქვათ იურისტი. იცით რა, მოდის. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ის დიდი მადლობა ჩემ რეპუტაციას ზრუნავთ. არა, ზრუნავ მე. ძალიან კაია, მადლობელი ვარ. გავითვალისწინე სამ. ძალიან დიდი ასე ვთქვათ ფურთიშები კონტაქტი მაქვს და თითქმის ყველა არ ვარ სამუდამოდ არ შეიძლება. როდესაც ფარულად იღებ, ან როდესაც იღებ, ჯერ პროექტში ადამიანს უნდა კითხოთ, შეიძლება თუ არა. კი ბატონო, აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენ შეგვებს სამომავლო. სამომავლოთ არ ამ შემთხვევაში თქვენ ახლა უნდა წაშალოთ. რადგან თქვენ სერიოზულად შემოვიდა დაბადგა იქ კაროჩა და გვიღებს კამერი თასე. მევინა ვარ? დიახ. ირაკლი ვარ ჯუღელი და რატო შემოსახში რატო შემოხვედი მოყევი აგერ ხარ მოყევი რა ვქვია ეგერ შემოხვედი და კამერები და დაზოგარეგორებინა საკუთარ სახში რატო გვიღებ კამერებით ის კამერები რატო არაფერს არ ვიღებ არა რატო შემოხვედი და დავდო სახში კამერები შემოვიდი კამერები სამართალ დარღვევა არ სამართალ და მოვედით მოყევი რეინჯერი არაფერს არ შემოხვედი ამ კაცის დარღვევა დარღვევა რეჟიმის დარღვევა არის დაცული ტერიტორია რეჟიმი არის დაწესებული გადასახადი არის დაცული შესასვლელი თანხა 5 ლარი, ჩეულებრივი დასრული ადამიანებისთვის, სტუდენტების 3 ლარი. და საკუთარ სახლში რო შეიჭრები გაფრთხილების ზონის რაღაცა. შეჭრა არა. შეჭრა და თუ შეჭრა შეიძლება განაცხადო. დარღვევა. გეკითხები და ვიღებ. კი ბატონო, რა პრობლემაა? განაცხადე. რა პრობლემაა? ვერ გავიგე რა. განაცხადე. შემოვიდა იქ თევანას უდა პროვოკატორი ეგერი, მაშინ გვევლატავება შუა ეგ. ვერ გავიგე ხო? ვერ გავიგე. დაუფლებით. დაუფლებით. მოდი რა ხა მე მორჩები თქვენთან საუბარს, იმიტომ რომ ხედავ რა აზრი არ აქვს. იმიტომ რომ თქვენ ხართ კანონდამხოვი რეალურად ირაკლი. იურისტი ხარ, მაგრამ კანონს არ ვერ ირაკლი. მოსთხოვეთ მოქალაქეს პირადობის მოწმობა, რომ მოხდეს ადმინისტრაციული ოფის შეთქმა. თქვენ ეგ ვიდეო წაშალეთ. წაშალეთ ფარულად გადაღებული ვიდეო. არც გადამიღე, არც წავშლი. არც გადაგიდია ბიჭო, ეხლა აღიარები რომ გადავწეო. ესიერად ველაპარაკე, ჯერ აქედან დავა. საჯარო მოხელე ხარ და წესიერად ვისაუბრე, საჯარო მოხშე მოქალაქე ხარ და წესიერად ვისაუბრე. გასაგებია. всё, მორჩი მე და საუბარს. კანონს შემთხვევაში ჩაწერეთ სახალხოც, რომ თქვენ თავიდან ამბობთ, რომ გაქვს მე რა მოხდა. კი ბატონო, აცენდა დაგიშავან ამას. დაგიშავან. კი ბატონო, მე თუ რამე კანონ დარღვევა აქვს, მე ვაგებ პასუხს კანონის წინაშე. ძალიან კარგია, მაგრამ ამ შემთხვევაში რაღაც კანონ დარღვევა ესენი რომ უკეთებელი ვარ, ზემი რომ უკეთებელი. აი, მაგი უკვე თქვენი საქმე აღარ არის, ბატონო. ხო, მაგრამ რა მერევით აი ამ ყოველთვის ადამიანი ხო? რატო არ ვერე? იმიტომ რომ მე ვარ პერსონალი მუშაკი. იურისტი როგორ არ უნდა გადაგე ხარულად რა. წამეთქო რომ შეიძლება მოსვლა და ნორმალური იბძანდი და დაწერეთ ვიდეო. მაგრამ იბძანდი რომ იბძანდები იბძანდები ვინ ვიბძანს? ჩემი ტერიტორიაზე ხართ? ხან სახლში ხო? კი, გადაწყვეტ. აქ რო ცხოვრთ ვინ ამსახლებად? თქვენ და რა პრეტენზია გაქვთ ჩვენთან? ჩემს დაცული კამერაში შენ არ გელაპარაკე მაპატიე. თქვენ არ გელაპარაკე მაპატიე. თქვენ სახლში თქვენ არ გელაპარაკე. თქვენ არ ხართ ამსახლის მეპატრონე. ხოთ მაცავთ ლაპარაკე. მეპატრონი და ვინ არის? შენ არ მეპატრონე მეპატრონე. აგრესიულად შემოვიე კამერით გვიღებ შეხარსაფის მეპატრონი აღნიშნული სტუდენტები არის სამართალ დარღვევა მოვედით რომ მოვაქციოთ ინდები არ არის სტუდენტები ვისაა მოქალაქე
ოკეი. ვინც არის? ვინც არის? ამ ადამიანს ჩვენ ისე მოგვიქირავს. არიდა ეგეთი დაძაბული სამარა. ამ ადამიანს ჩვენ ახლა მოგვიქირავს ახლა რომ თუ იურისტებზანდები ხო? არ უნდა მესწავლებოდეს თქვენთვის რომ ანუ ეს ახლა ჩვენ ტერიტორია. არ ვიცი მე ვიღას მოვაქირავა. აქ მოვიდით საქმეს. მაშინ ნუ ამბობთ რომ მასა მე ამ ადამიანს არ ველაპარაკო. ეს ადამიანი თვითონ მიხედავს სამი საქმეს. ჩვენ მიმიტითებ მე რა გავა. შენ არა თქვენ. ხო. საჯარო მოგა. კარგი, რა დააგრესიული ხო რა? ანუს ვარ გო განაცხადე და წე მე კანონის წინაშე. განაცხადებ ზუსტად და იღებ. აი, არ ვიბაცო. რაზე უნდა აგრესიული? ვიბრძანდით პოლიციაში და წერით განაცხადება. თუ რამე პრეტენზია გაქვს გავარქვა. თქვენ მარტო მოგდა. არ არის საჯარო იურისტი და თვითონ პროვოკატორი. ბატონო, ამ დაძაბულობა იგივე ესენი რო არ ყოფილიყო გონი ბიუჯეტში ბუზურში იტანის. აი, აი. მეგობრო, არ გასა სამი საქმე. მე მეურვის დავწერილი. ამბატონს არ დაველაპარაკებით უბრალოდ, იმიტომ რომ ამბატონთან გვაქვს ჩვენ ახლა ხმები. თქვენ არ დაელაპარაკეთ, ეს ჩემი საქმე არ. არ დაელაპარაკეთ და არაა პრობლემა. ვინ ახარ ცხაერთო გამაგრი. გაინტერესებს პირადობა გიდათ ჩემი, პირადობა გაინტერესებს. ეხან მოვიდა იურისტიორად და გიღებდა ფარულად, გამიგედა. პირადობა, პირადობა სამსახურებრივი. აუცილებელია რომ ბატონი ესტრეფოდეს ამსახურებას. ძლიერო და ეს აუცილებელია მოდის და ნორმალურად ხარ. დააფიქსეთ ირაკლი ძუღელი რომელმაც კანონი დაარღვა და ფარულად გუღებდა წეგან. ინებეთ. აიგი რა იურიდიულ სასწავლო თავარი სპეციალისტი ყოფილა თან. და რა შენს აგრესორად ეუბნები? რა თქმა უნდა. აი აქ დაგიქით მაგიტას და აი ეს დავილაპარაკე. რეალურად და ჩვენ სამათო დარგოვის ჩვენ სამათო სამათო ებატო არის ყველაფერი ვიდეოს მაგას რადგან არ შეგიძლია თქვენი ანე გაჩვენებთ ვიდეო კადრს მაშინ მოხდეს თქვენ არ მე მოვედი მე მოხდი ჩემ რე ინჯერებს ხო მესმის მაგრამ თქვენ მოხდით ნაშიგნით ვიყავ და ძალიან კარგად მოსმოდა თქვენ მოხდით და თქვით რომ თქვენ სტუდენტებმა დაარღვიეს კანონი მაშინ გითხრათ რომელმა სტუდენტებმა ი ბატონო არ ჩვენ მომის მე რა თუ გინდა ჩემ რა ამს გაგი არა ბოლომდეს გეუბნები მაგრამ თქვენ ბევრს ლაპარაკობთ და სხვა შორს ძალიან ბევრი უაზროა გამოსამ შემთხვევაში იურისტებიდანებით და უნდა იცოდეთ რომ და სასწრაფოდ შეხედეთ და თქვენ ახლა დავაკავოთ საბუთები და რაც რაღაცა ხო? და თქვენ არ გაქვთ მოდიხართ და პროვოკაციას აკეთებთ და ხო? არა ესე თქვენი ხმა მე მაცლე ესე იგი მოვედეთ ჩვენ მე არ მაგეთ ვალდებული შეგაგი მაგრამ მე მაგი წეცებულება თუ არ მაქვს პირველში ეს თუ გაინტერესებს მაქვს წეცებულება ვიდეო თვალზე არ გადაღებული ყველაფერი ამას მოახდეთ ჩვენ ამ ვიდეოს ამოღებას გადავაგზავნოთ პოლიციაში პოლიცია მოახდეს პიროვნებების იდენტიფიცირებას, რომლებიც არ ღოვდნენ დაცული ტერიტორიების რეჟიმს. ჩვენ ახლა მოვედით. ჩვენ ახლა არა, ჩვენ ამაგის მაგის გაკეთებანი, ჩვენ გვაქვს უფლებამოსილება, მოვიდეთ და ვითხოვოთ თქვენა პირადობის მოწმობები, რომ ვიცით ჯგუფის ხელმძღვანელმა შეგვიწყოს ხელი და მოგწეს თვითონ, მოვედით და მაგი მოვითხოვოთ. სხვა არაფერი არ გაქვს. გასაგებია. ხო, შორს სიგნით ვიყავ და ძალიან კარგად მოგწესო. გასაგებია, რა გითხარი და всё, მე მე აღარ დაგეოპარაგებ ცასე. არა, ვიცით, ვიცით, და ძალიან კარგად შეგიძლიათ შემოვხვით ასე თქო სიტუაცია. А, а чем это, как вам сказать, мне гадикпеуда. Ты вор гадикпеуда, вор кое-какой стан гихадет. Аре, титон есть один кац, хо, вич, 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 а, вот. Вот чуйкави, о, вис, а. Ну, разошу. Обезарелсу шигинет ипо, ман рейнджерот. Ну, чарги, кай, фас, вич. Аре, арчанс, хо, арчанс ертия მეორე წელი მოწმეები არის. ჯერ გაარტიეთ, ვინ განავიდა, ვინ განმოვიდა თავისი. Ара. მე რა მე ვამბობ რომ გავფრინდი კოსმოსში, მაგრამ თუ ფაქტიანად ხოვერ დაიძამიდაცურებ, არა? დამეწერე თქვენ ტელეფონის ნომერი, მე სადაც გავხდი საგირეთოს და გეტყვი რითი შემიძლია დაგეხმაროთ. თუ შემიძლია. თუ არ შემიძლია, მე როგორ თქვენ გააკეთებ იდენტიფიკებას და როგორ საჭირო ისე მოიქცევთ. პოლიცია საჭირო თუ სუსტი მუსი თუ კუდი, კი ბატონო ჩავრიო. დიდი მადლობა. კარგად დანერვა და საგირეთო. სუსტი დაცული ტელეფონი. წაშლი ირაკლი მაგ ვიდეოს. მომე დაგვეხმარო. ან დაბადებით ხოლმე გამომიგზავნეთ ისე. Ну. Я говорю, что всё хорошо.